Vaime? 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 Namdilat, imitom rom dres or shabatia da dres aris am tsvis albat qvelaze qvelaze grandiozuli, seriozuli მოულოდნელი და მნიშვნელოვანი ტელეპროექტის ნიჭიერის ფინალი. მადლობთ. ველოდები მე ძალიან. მეც ველოდები ნამდვილად. რა თქმა უნდა ვადევნებდი თავყურს ნახევარ ფინალებს. Da, mă gândeam nicieris istoria, ce s-a întâmplat? Primul șemtrol, rodesat, am denat genul privat, gansuhava, bulia, da, mi-a napi, mohtnem final și ara. Da, mă gândeam. Mă concretul, da, zustat, ce am obhalipti, da, vici, visat, sucer. Tot ce e, tu gândeam. Visat, vureca, da, visat, vureca, vrați, tavaria. Da, nu, da, nu, da, nu. Arvit, e chiar. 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 Arvit, e ისეთ წარმატებულები არიან რა ხალ ბოლო ფინალს მიაღწიეს რომ ნუ არანაკლები თავისი სათქველი პრინციპში უკვე ნათქვა არანაკლები ღელვა აქვთ იმ ადამიანებს ვინც ქმნის ამ შოუს ისინი ჩვენი კოლეგები მეგობრები არიან და მინდა უფრო ახმაურებულან მე გავხდები მეტოვიზახეთ რა კარგი ბატონო კარგი ჩარ პირდაპირ ეთერია გამოაცხადე მაშინ შენვე მინდა არა მე არ გამოვაცხადე მე გამოვაცხადე მე საქედან გამოვა მე მინდა ახლა შემოვიწვიო ჩვენთან სტუმრად შოუ ნიჭიერის პროდიუსერები გიორგი ხაბურზანია დემნა ჯაფარიძე წამყვანი ვანიკო თარხნიშვილი თანაწამყვანები ნიკა გრიგოლია და დიმიტრი ობოლაძე ყველანი ყველანი ვა რა მაგარი სტუდია ჩვენ გვაქვს ნომერი ავახეთ დემნა როგორი პატარა ყოფილა დემნა როგორ დაილია შოუ Ძალიან ხერხული პაუზაა, ეს მე ვხვდები რატომაც არის. Იმიტომ რომ უკვე გულისცემა არის ძალიან გახშირებული და თუ ყველა გავჩვენებთ, ყველას გულისცემას გავიგებთ, მაგრამ არ გვინდა გულისცემის გაჩვენება. Გვინდა ის რომ მოგვიყვეთ რა მოხდება დღეს რუსთავიორის ეთერში ცენტრალური ყველაზე მასშტაბური სახალხო შოუს ფინალში. Და რომელი ერთი გაიგეთ? ორნი ხარც, მინდა რომ შეაფასოთ საერთოდ წლემანდელი სეზონი. მოდი დემოკრატია Ce pasă? Demna, ești uita tot modul ăsta, vezi rita dat ratum gats. Dar am bujerat să mă odim, de ce zima are, cu isero? Să am să rat vedi. Guli și mă dăm. Modi coach și ndai ca să o bare treva de sagamoze, im zade baze da im șeni guli guli țemaze rat xdeba ehă. A, rău, ți tu igives vitqui baia, ჩვენ სამ ამ სეზონს დავიწყებდით, ყველა დიდი მადლობა რომ მოგვიწვიეთ, ჩვენ დაასალუთხავთ მადლობა ჩვენს მაყურებელს. Îmi arăgare bistuies, da, trebuie să gîvesc vitru, moclet, uraut, nicieri cuau, valaze sacuareli, gadat se mare, ma ure bistuies, chen tuies, da, chen cu valaz asa curulea, chen chens, cu ea ma crebaros, de power tu gadat se mare, miuiget, mengonic, argi finaliste birat, imaz buca disro, armate buli show iknema, armate buli proiect, izda sa struli iknema, Da, guai, mi-e depsul, șem de cați cargi, e knem. Titoul s-a ceguz, leh, cam o pot magram, arar, mi-am gonit, s-a ceguz, mahore, bil, titoul, da, mahore, titoul, aer, ce us, sactor, powerit, stam, ok, de bule, mahore, bil, sactiv, robazi, da. Este rom, ce-am făcut de bitra, e knem. Ce-am gonit, s-a sărat, s-a stinager, ze, mugițuit, ca, ico sa ubari, dar ca, ciprebze, romel, s-a sahaus rating, da, am ișe sahaus, cu cu titkos, mă sa bezrebeliz, gahta sa ubari, mi-am rom, nu, nici ier se scolotui stana, hlasta,
მიუხედავად ამისა, მე ვიცი რომ წლევანდელი სეზონი მაინც მზარდი რეიტინგით მიმდინარეობდა, ესეა გიორგი? კი, აბსოლუტურად ეგრე. ხა რეიტინგი შეიძლება რიცხვებიო თქო მაყურებლის, მაგრამ რეალურად ეგ ასახავს მონაცემია. რამდენმა ადამიანმა გიყურა რა რისთვისაც ჩვენ მუშაობთ. ხო, წარმა ტელევიზიაში მაგით ისაზღვრება რამდენმა გიყურა და ჩვენ იმიტომ აკეთებთ ამ გადაცემას რომ მაყურებლებმა გიყურონ. შესაბამისად ნომერი პირველი გადაცემაა კვავინდებულო მთელი წლის ნიჭე, რაც ასე დიდი მადლობა მაყურებელს, იმიტომ რომ ეს მხოლოდ მათი ასე ვთქვათ აქტიურობის გამო და აი მართლა სახალხო შოუა და წელს კიდე რაც მოხდა იმის გარდა რომ რეიტინგებში ლიდერია და ვთქვათ კიდე ნომერი პირველი გადაცემა რომ დაემატა ინტერნეტის ფაქტორი, რომელსაც ასე ვამაყობთ, იმიტომ რომ პირველი შემთხვევა ქართულ ტელესურცეში რომ პარალელურად გავიდა ინტერნეტ ოთახის სეგმენტი, პარალელურად ძალიან დიდი გენერაცია მოხდა ინტერნეტის აქტიურობა, ანუ ის ხალხი, ვინც ტელევიზორს უყურებს და თან ინტერნეტშია, ესეთი ხალხი გაჩნდა, ესეთი მაყურებელი ახალი ტიპის და რა ვიცი, თანამედროვე იმაში შეაბიჯა საქართველოს. ხო, ჩვენს გიორგი, აი ეს ბრძოლა, რომელიც მიდიოდა თემოლოძესა და next level. ხო, next level შორის იყო როგორ იცი, ჩემპიონთა ლიგის ფინალი რა. რა. ბოლო წამებზე ხან ერთი იყო წინ, ხან მეორე იყო წინ და ის კიდე კაი გავიდა, თორე ნამდვილად მოკლებოდა. შეგაჯობა. ნუ უკვე მოკვდავე თემოლო, უკვე გავიდა ციხით რა. ნუ აი ბოლო წამებზე. ჩემთვის სამწუხაროდ. იცით რა, პროდიუსერებს მინდა მკითხო. პროდიუსერებს მინდა მკითხო, აი რა ხმა ურდნენ ახალი წამყვანების შემოვა და თანაწამყვანები და რა გამოიწია ეს გადაწყვეტილება თქვენი მხრიდან ხომ არ ნანობთ ამ პირიქით რაღაცებს? ძალიან მაგრები არიან, მართლა ანუ ყოველგვარ პირფერულს გარში ძალიან მაგრები არიან, ძალიან მადლობლები ვართ ნიკასი და ძიმასი. ძალიან ემოციური არის. გულწრფელად გითხრათ, რეპეტიციებიც კი არ გაგვივლია, უბრალოდ ეს დავდეთ, კარდა თუ შეიძლება ასე ითქვას და იმაზე მეტი ყო ნიკა დამარცხმონება და ძიმას პირველივე ჩართვის მერე და უდიდესი გამოცდილების არის გასაგებია ძიმა, მაგრამ ამდენ ამპლუაში, ამდენი რამის კეთება, ვიცი რომ ეს არ არის რა, რომ მარტო შენ თავი რჩებოდე, უბრალოდ უნდა გაიაზრო ის ამოცანა კონკრეტულად რისთვის ხარ იქ, გესმის და ნუ აი ძალიან მაგარი იყო პირველივე ჩართვის მერე. კი, მე როგორც მაყურებელმა მინდა გითხრათ, რომ ერთი წუთით მაწარი მაყურებელმა მინდა გითხრათ, რომ ნიჭერის გამრავალფეროვნება თუ შესაძლებელი იყო კიდევ ნამდვილად არ მეგონა მონაწილეების ხარისხის გარდა ამ თანაწამყვანების შემოსვლამ კიდევ უფრო გამრავალფეროვანი. კი, გარე ჩართვებმა, ანუ გაცხოვებული, სასრულად გასხოვებული და დამატებითი ემოცია მოიტანა ამ ორმა ადამიანმა. ერთი რამე და თქვა მონაწილეების შესახებ, ერთი ასეთი ის არსებობს მოსაზრება, რომ ასეთი ტიპის შოუებში ყოველთვის იმარჯვებენ მომღერლები და ბევრი მაყურებელი ამას გარკვეულწილად აპროტესტებს და თუმცა მაყურებელი ადამიანებს გადაწყვეტს. ზუსტად ეს მინდა თქვა, ნიჭერის შემქმნელებმა თუ თავად მონაწილეებმა მოქცეს იმ ხელა არჩევანი ჟანრების, რომ მე არ ამგონია რომ კიდე ვიდგეთ ამ ყველაფრის წინაშე, რომ მაინც და მაინც მომღერალმა გამოიმარჯვა. თანაბარი შანსები აქვს ყოველს, თუმცა სწორედ თქვენ ირჩევთ იმ ჟანრს, რომელიც გინდათ რომ იყოს ყველაზე ნიჭიერის ტიტულის მფლობელი და ეს ძალიან დიდი რამეა და მადლობა თქვენ ამისთვის. მე ერთ რაღაც მინდა იმ ნომერზე, რომელიც მონაწილეობა ასე თქვა, ერთი როგორც ცა და დედამისა ისე განსხვავდება ერთმანეთისგან, მაგრამ ორივე არის ძალიან მაგარი. აი დამიჯერეთ რომ გჯერა სერიოზული შოკი არა, აი შენიც გჯერა და გჯერა ათოვანებაელი ჩვენ მაყურებელს. რუსკა გიორგაძისაც, რომელიც ახლა რეპეტიციაზეა, ჩაგორჩება, რა ხდება, ნახოთ ადგილზე. ნახოთ. აბა. მოიცავს წამი. რუსო და ვერ მოიცით ესეთი წამი, რა ხდება? გესმის ჩაი? კი, ახლა გესმის. ნიჭერში ბოლო სამზადისი მიმდინარეობს. დღეს 9 საათიანი კურიერის დასრულებისთანავე ამ სცენას, ეს სცენა უმასპინძლებს არაჩვეულებრივ შოუს. ეს იქნება ჟანრობრივად ძალიან მრავალფეროვანი ფინალი. წელს 12 ფინალისტია და მაყურებელს ძალიან რთული არჩევანი სკაკეთება მოუწევს. ამათგან რომელი გახდება უკვე მეოთხედ ქვეყნის საუკეთესო ქვეყნის ნიჭიერი. ჩვენ მეცნებით გავესაუბროთ ფინალისტებს და დავტყოთ მათ ინფორმაცია, რას ასრულებენ დღეს საღამოს ნიჭიერის ფინალში. დავიწყოთ ლუკა ყვავილაშვილით. შენ რა შეიცვალა შენ ცხოვრებაში მას შემდეგაც ნიჭიერში გამოჩდი? როგორც ვიცი ძალიან პოპულარული გახდი და ძალიან ბევრ კომპლიმენტს იღებ ყოველ დღე. და ძალიან ბევრს არა, მაგრამ ნუ ხდება ხოლმე რა ქუჩაში რაღაც ხალხი მჩნობს და ნუ კომპლიმენტებსაც მაძლევენ და ყოჩა ხო და რაღაც ისეთი გამოხნევებელი ისი. შენ ხარ ყველაზე მრავალფეროვანი მონაწილე, ერთდროულად აკეთებ ხოლმე რამდენიმე ილეთს
რას შეასრულებ დღეს? Ნუ დღეს რა თქმა უნდა, ინდანაბიებ შეასრულებ, რომელიც ნახევარფინალში მივიდა ხალხს. Და ნუ რა თქმა უნდა, ჩემი ფინალური ნომერი არ ჩაივლის სიურპრიზის გარეშე. Მის უკან გაშჯგუფი ვორკაუტი, ფოთელი ბიჭები, რომლებმაც ძელზე ვარჯიში ძალიან აქტუალური გახადეს საქართველოში. Რა შეიცვალა თქვენს ცხოვრებაში, მას შემდეგ რაც ნიჭიერში გამოჩნდით, როგორც წინა ნახევარფინალურ შოუზე აღნიშნეთ, ძალიან ბევრი მიმდევარი გაგიჩნდათ. Ასევე ჩვენ გავხდით ძალიან პოპულარულები, მიმდევრები ყავთ ძალიან ბევრი და ნებისმიერ ეზოში, ნებისმიერ ტურნირზე შეგვიძლია დავინახოთ ბევრი ახალგაზრდა, რომელიც ჩვენ გვბაძავს და ვარჯიშობს. Უკვე ძალიან კარგ საქმეს აკეთებ ჯანსაღი ცხოვრებისთვის. 12 წელს ვირტუოზი მიდგას ახლა მე გვერდზე, რომელიც დრამზე უკრავს არაჩვეულებრივად. დღეს რა კომპოზიცია შეგვისრულებთ? Tu surprizi ala risa tkva umla. Nu, surprizi umla. Nu ar gabi mkhel, ho? Ეს წვილი გახდა პირველი ნახევარფინალური შოუს ხალხის ფავორიტი. წელს დღეს რა შეასრულებთ იმისათვის, რომ ფინალშიც მოხიბლოთ რუსთავი ორის მაყურებელი? დღეს ვიმღერთ My Endless Love ორკესტრის თანხლებით. კიდევ უფრო მასშტაბური გახდება, ესე იგი დღევანდელი ფინალური შოუ. გადავიდეთ ჯგუფ ზურა ბალანჩივაძესთან, რომელსაც კითხვა არ ჭირდება, ისედაც გვეტყვის თავის სათქმელს. შტოენით. Კიდევ უფრო მეტი წაგვიმღერე, გთხო. Და რა შეასრულებ დღეს, ეგეც გითხარი. Რა შევასრულებ დღეს, იქნება იმაზე რთული, ვიდრე წინა იყო. შესაბამისად, უფრო საპასუხისმგებლოა და რავი, კაი გამოვა. ეს არის ჯგუფი ოვერტაიმი, რომელსაც მაყურებელი უკვე კარგად იცნობს. სწორედ მაყურებლის რჩეული გახდა ოვერტაიმი ერთ-ერთ ნახევარფინალურ შოუში. დღეს რითი გავაოცებთ ქართულ მსმენელს? დღეს ჩვენ გავაოცებთ ძალიან არაჩვეულებრივად შევასრულებთ მუსიკას და რომელ მუსიკას შევასრულებთ, ეს დარჩება სიურპრიზი. Დღეს სიურპრიზი, არავინ არ ამბობს ხოლმე როგორც წესი. კაორმა როგორც ვიცი, ანზაზე გადაინაცვლა ნიჭიერის ფინალში. კიდევ არ გეყოთ ხო ფილარმონიის სცენა იმისათვის, რომ შეასრულოთ თქვენი ნომერი? Ну, თავისთავად ექსტრემალური კლუბია და ინტერესი გვაქვს, რაც უფრო მაღალ შენობებზე შევასრულოთ ნომერს, რადგან ესაც ძალიან ექსტრემალური იქნება, როგორც ზე მაღალი რაც არის საქართველოს, ეს არის სატელევიზიო ანზა და ფინალისტვის რა თქმა უნდა შემოვინახეთ ეს. თემო ლოლაძე, საქართველოს საქართველოში მე მგონი ყველაზე გამძლეს ხეული. დღეს რას გააკეთებ? ისევ სიმღერით უნდა მოხიბლო მაყურებელი. რა თქმა უნდა, სიმღერით. დღეს როგორც მგონი შოუტემით გამოვა და შოუტემით თავშენდები ჰაერში და გარდა მაგისა კიდე ძალიან დიდი სიურპრიზები მაქვს ყველასთვის. Gwerts umshwenebs as Alexi Gagwa. Alex, can you tell us about the experience you got in Georgia's Got Talent? Gigauri, Alex Gigauri. Actually, I get amazing experience at the stage. I did my first serious performances and I think I'll do my best in the final and impress everyone. ეს ჩემი პირველი სერიოზული გამოსვლა იყო, ძალიან დიდი ინსპირაცია აღმოჩნდა ჩემთვის და ძალიან მინდა რომ კვლავ მოვხიბლო ქართველი მაყურებელი ფინალშიო. მოკლედ, ამ 12 მონაწილედან თქვენ უნდა აირჩიოთ ერთი ქვეყნის ყველაზე ნიჭიერი სტატუსის მფლობელი. დრო ხმის მიცემა უკვე დაწყებულია და დრო სულ რამდენიმე საათი გრჩებათ. დიდი მადლობა რუსუდან, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გაგვახსენე ეს არჩეულებრივი ფინალისტები და კიდევ ერთხელ რომ შემახსენე ვის უნდა დაურაკო. მე ვიყავ ჩემი ფავორიტი. მეც ამონდა რომ გავუშვათ. ერთი ადამიანი არისო გიორგი ბონელი, რომელიც ემზადება ახლა გარე თვინც არის, ანუ ვერ შევიდა დღეს შიგნით ჯერ. მის როგორ გულშემატკივრობ შენ რაღაცა ის სეგმენტს ასე ვთქვათ, მაგრამ აი ვანიკო სტოკჰოლმის სინდრომი მუშაობს. გადაწილებული ხარ 12-ვე იმაზე ხო? 12-ვე გულშემატკივრობ. ემოცია და გულშემატკივრობ. 12-ვე შვილები ვიდგვიყავს. თანტიკასაც უნდა გადაუნაწილო შენი. კი, მე და თიკა მიყავთ. ამას და რაც თავალია კიდე სასიხარულო ამბავია ისო თიკა ჩვენთან ერთად არის ვიცით გავიგე. ბოლომდე სრული შემადგენლობით იქნება ნიჭიერი, მთლიანად ფინალი იქნება გრანდიოზული. აი ეს ხმა მოგივიდა? მაცმის მალობაზე მაგრად გართვი თავი პირდაპირ გემრიტო ვიცი მე რაც არის და ძალიან ძველი წარმოუდგენელი რამე. მაგრამ კიდეც ერთი ფრაგმენტი მე მახსოვს. წავიდა ხმა. ბოლო მომენტამდე ნიკა გითხარი? ეს მასთან დაკავშირებით პრობლემა არა? არა ხო. არ მიცინდენი ყვირილი არ მის გას პრობლემა. არა პრობლემა ის არ არის ჯერჯერობით ფინალი თუ არ იქნა პრობლემებით სავსე. სხვა ჯერ პრობლემა იქ არ ყოფილა. კარგი, მე იცი რა მაინტერესებს. ნიჭიერამდე იყავი ესეთი ინტერნეტ აქტიური, როგორც ახლა გიწევს თქვათ და შენთვის თუ იყო ეს რაღაცა სიახლე მაინც რომ ვირტუალურად მაინც ვთხარ ეკონტაქტა მართლაც მაყურებელს. ხო, ჯერ ერთი გაგვეცანი რა. ეს რა ვიცი, გაეცანი მაგრამ.
Aruici, ești mi saheli, rad cu ea. Orborgliani, Urica, Romesa, Rul, rad sa heli, da sa ceri, da sa ceri. Mama, zgas, mama, zgas. Sama, catra sa hala, dar uici, trafic. Orborblianoba, mă cât activuri, actualuri, actualuri, actualuri. Mă rog, certă, tot ce vorba legă, cred. Ho, să ai tot ce am și eu. Adică, ce am scris, hoate, că hoate, mi-a pasul, am tare, aria, n-a dat, mene, vin, tu ești atât de socialuri, media, da, ești activă, pa mai, ți-a ares. Mașinatski, rodesat, sunt Aniko Sarac, și sunt puhune baropi, da, bine, și hoste la vizionare, mă bobo, cropic, da, verma ca vei suera, mi-a dat armonii, da, haftan e tadvar, da, cu el e tadvar. Gagul de bihol, nu, ce e smartphone. E, auzi, da, este de nerviul obiectiv, cu atras ați ic ave pe concursante, viroța e terșe, de fapt, ic ala periaris, upro, asta tu cat și șulat. Ala emoție. Upro tavi supladare, am dros concursante, ima tiți în rat, cu unde arunite, nu e cu urebenda, am dros upro meti tavi suplebis, asta tu cat, sota ti meti tavi suplebis, așa le-am. Am uitat, garco, ultimat cadres mihma, situația, mai în sensul tu s-a interesat cadres mihma. Mihma, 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 Sacu crebia, da? Ahoj, ti si nad greši. Vici, to je ahoj, vici. Rame se surpriz da bi hoargueli, ste na Georgi, hoal. Tres, rame hoal. Tavari prizis, bina, rațaris. Developerului compania Orbit, cu prizis, partneri, LG, am zis, aseve, tit priz, asero, rauci, ideea, uite, ne poți scoate, Haris Hista, președinte, să ne scrie asta. Am ținut să fac asta. Producer, să mi dau ghidul. Robert Picrupt, marțul, u precedent, concursant ebi, vnahet, treaba de sezon, zeho, tot alien, argis, ai alien, sa hoare de magari sezon, ebi, cone, gandruri, magra. Uce, peseti, acrobaturi, nomrevi, extremaluri, nomrevi, muludne limonați, ebi, Haris Hobrivat, ideu program, schoabuli. Ram, gamu, ițuia, da, mechi, da, magram, tu kai nu pro, ai aseti mozgoveba Magram, ac pierul rixi ma corebel ma, da, jurim, gada, e pana, final și stole diseni, vize ce în trenșe guzile au 4, este niarian talent, o să-mi tocmai și umete sinațele, are talent, ishalhe, vince.
ვთქვათ, თავი დადო გარეს გახოძიმ, ანუ ის სულად იყავი ხოლმე ჩართვაზე. გასათვალისწინებელი ფაქტორია ნამდვილად. აუცილებლად, იმიტომ რომ რისკის ეს მართლა გასათვალისწინებელია, როცა ძალიან ბევრს რისკავ იმისათვის, რომ მიაღწიო წარმატებას და ნიჩ ტალანტს, რომელსაც კონკურსანტები ატარებენ, კიდევ საჭიროა რაღაც და ეს რაღაც იყო გარკვეულწილად რისკი, გარკვეულწილად შრომა, გარკვეულწილად კიდევ ის შოუს, ვთქვათ, შეგვიძლია ხო გავიხსენოთ ერთი ორი ეგეთი კონკურსანტი, რომელიც იყო აგრეთვე რომელიც გვილამაზებს შოუს და თავის თავზე იყო წარმოადგენს, მაგრამ კი, მაგრამ გვილამაზებს შოუს და ჩვენი აზრით და სპონსორების აზრითაც დღეწლემდელი ნიჭიერი მათ გარეშე გაფერ მკრთალდებოდა ცოტა ხო, აგრეთვე ნუ პატარა ბავშვები იყო, ყველა ვერ გადავიდა, მაგრამ მართლა ტალანტებია რა, 4 წლის ბავშვები ეგ თუ ნიჭი არ არის ეხა მოტოციკლეზე 4 წლის ბავშვი დადის, მაშინ მე არ ვიცი რა არის, რომ ნუ მაგრამ ბევრი ის დიდი ნიჭი არ არის, რომ მთელი საქართველო უცებ დიმას ეძახის ხურმენას, ეგ მართალია, იქ ნახვა, მე ვიტომ ამას უსვახომ, ეხლა არ ვიცი მან როგორ აღიქო თამას, მაგრამ იქ ადგილზე შეგზნება როგორია, იცი რომ რაღაცაზე მე ვსვარ პასუხისგებელი რა, როგორ ცოტა მეშიდია რა მართალია, გითხრა რაღაცეების, ნუ მაგრამ ვიცი რომ ყველაფერი კარგად უნდა მოხდეს. პასუხისგებელი ყოველთვის რუსთავი არის, ესეთი წესია, ყოველთვის ყველა პასუხისგებელია, იმიტომ რომ ეს არის გუნდური მუშაობის შედეგი, მაგრამ ყველაზე დიდი პასუხისგებლობა არის ხოლმე პროდიუსერებზე, ამიტომ ჩემგან პირადაც და მე მგონი შემომიერთება არა მარტო ჩემი მეგობრები, არამედ აი ეს იმდენი ტელემაყურებელი, რამდენზეც ახავს საუბრობდი თუ ამრავი. დიდი მადლობა ამ შოუსთვის, დიდი მადლობა, რომ კიდე უფრო ანუ ხარისხობრივად კიდე შემდეგ საფეხურზე გადავიდნენ და აქვე აუცილებლად ვკითხოთ ხო, ახალი წელი მოდის, რაღაცა დამთავრდება ეს. ჩვენს ნომერი ვერ გავექცევით ამას. დღეს ფინალია, დღეს დამთავრდება. Pensiaze ar cadifacare. Tu ești mă guașoasă. Mă simți pensiaze. Tot, da, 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 არამეს დიდი მადლობა ბატონ ჯოხტაბერიძეს, რომ აღდგა და აღდგა საქმიანი ურთიერთობა და ეს ყველაფერი შედგა ყველაზე ამბიციური და ყველაზე რთული პროექტის ირგვლივ. რასაც ჩვენ უტრიალებდით ხოლმე, ორი წელია, ეს არის მუსიკალური პროექტი, შენ გაქვს გამოცდილება იმ პოპაიდოლიდან, საქართველოს ვარსკვლავსა, რაც არის ყველაფრის დედაენა, სადაც ეს ყველაფერი იწყებოდა. Მაგრამ X ფაქტორი არის პროექტი, X ფაქტორი არის იმიტომ ამბიციური, რომ მასში მონაწილეობა უნდა მიიღონ, თუნდაც ვარსკვლავებმა, თუნდაც ნებისმიერ კონკურსანტმა, თუ ისინი თვლიან, რომ გააჩნიათ სწორედ X ფაქტორი, რომ მიდგნენ სცენაზე. აი, გადის ახლა კადრები. პრომო, ეს პირველად გადის. დიდი მადლობა ბაგაჟორის საფასებისთვის. ახალი შოუ იწყება, მეგობრებო, რუსთავიონზე. Полиции спагадаცებულთან რაღაც ერთთან გავადა, ეხლა ეს გაუშვი. არა, აბსოლუტური შოკი იქნება ეს, მართლა, იმიტომ რომ დღემდე მე მგონი არის სოფიოში ყველაზე რეიტინგი. შენ აი ესეთი იქნება დინამიკა. მან დეგარი, ნუ როგორც თქვენ თქვა, დედაენა და ყველაფერი დაიწყო ამ ტოპ ტოპ აიდოლმა, რომელიც საქართველოს ვარსკვლავის ფორმატმა და ეს არის ლოგიკური შემდეგი საფეხური. აქ უკვე ეს X ფაქტორი რაც გააჩნია, ალბათ მილიონი და რამოდენიმე ადამიანს, უბრალოდ მაგათვის არის ეს პროექტი და აქ უნდა ყველასთვის შესაძლებელი და მაგა ორი წელი აულით ამ პროექტს და ეხლა გახდა შესაძლებელი მაგთის
დახმარებით, იმიტომ რომ პარტნიორობა გაგვიწია ამ პროექტში. აჰა, ბატონო, მომღერლები, კონკურს. ამ ხელას რომ მოგიწევთ. ხო, რა, მომღერლების კონკურს ხო ვაკეთებთ ხოლმე ყოველთვის და სხვადასხვა ნაირია, მე მგონი მშვენიერი ვარსკვლავი დაიბადნა რა გვანც საქართველოს. X-Factor-ი შეძენს, ნუ ეხა ამაზე არ ველაპარაკოთ, ჩვენ უბრალოდ რაღაც მისალოცი, ასე ვთქვათ, მაყურებლისთვის მისალოცი პატარა კლიპი გავაკეთეთ, რომ უბრალოდ იცოდნენ, რას ვაპირებთ ახალ სეზონზე. Და ნუ ამაზე მერე უკვე იანვარში, როცა გავაკეთებ სარეკლამო გოლს, ნელ-ნელა ავხსნით რა არის ეს ყველაფერი. გაზაფხულიდან დავებოდოთ? Ну, კი. გაზაფხულიდან. Mă gândesc că te sunt misalotia, mi-a curăblebit stuis, mi-a stuis tu ars musical show epita, vins ca nebiurebuler, ustavir, ca haris, hitam show, vis miza de vis. Mă adlebat cu ei n-am istus. Ar mai trebui final limit, dar ustrom, tel sa cartola simptorul. Iber tra geoblebit, am gerat, juri, peri, ca scadat scotele, vas, tlianat, tu ai zis, da, mă pide bulim, vinga, te meni ceris. Cam ar geobuli, ahla țariș, ce ai smonitor, vzei is nombre, biro, mă biti micut nebuli, ac stuitul concursant, am tot. Ureți, tareket, tareket, da, nu am dat, tu ai scadat scotele pe scoas, simt, dar nu era bine. Mergele pe golitat. Colani. Vi grebebiți, trebuie să te legrați. Reclama. Reclama. Figel, figel.